გორისწმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესიიდან ორი შესაწირი ყუთი მოიპარეს შემთხვევა წუხელგვიან ღამით მოხდა ქურდობის ფაქტის შესახებ კი სასულიერო პირებმა დილით შეიტყვეს მომხდარის შესახებ უკვე შეატყობინეს სამართალდამცველებს მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით დაწყებულია გამოძიება ჯერჯერობით დაკავებული არავინაა რა არის დაზიანებული არაფერი თანხა წაღებული როგორ შეახციეს ეკლესიას? არ ვიცი. პოლიცია იყო მოსული? არა. კარი დააზიანეს რამე ხატები ანდამე? არა, არა. მხოლოდ მარტო ხუთები არის. წაღებული. რამდენი ხუთია? ორი. დაახლოებით რა თანხაზეა საუბარი? აბა რა ვიცი, შულა, ხუთში ხوارავ ზიო.